მოგესალმებით, მე ვარ მარიამი და საუბრები ნეოს ფარგლებში დღეს ვისაუბრებთ გაცვლით პროგრამებზე საერთაშორისო ურთიერთობების სამსახურის ხელმძღვანელთან მარიამ რაზვაძესთან ერთად. მოგესალმებით. მარიამ, თუ შეგიძლიათ მოგვიყვეთ გაცვლით პროგრამებზე და რა ბენეფიტები აქვთ ჩვენ სტუდენტებს ამ მიმართულებით? კი ბატონო. ნეო წელს პირველად გახდა Erasmus Plus-ის საერთაშორისო კრედიტ მობილობის პროგრამის მონაწილე. ეს ნიშნავს იმას, რომ ნეო სტუდენტებს შეუძლიათ წასვლა ევროპულ უნივერსიტეტებში და ისწავლონ ერთი ან მაქსიმუმ ორი სემესტრი. ეს არის დიდი შესაძლებლობა როგორც ნეო სტუდენტებისთვის, ასევე პერსონალისთვის მიეღონ ევროპული გამოცდილება, როგორც სწავლის მიმართულებით, ასევე პროფესიული და აკადემიური მიმართულებით. არა მხოლოდ სტუდენტებს, პროფესორებს და ადმინისტრაციულ წარმომადგენლებსაც შეეძლებათ ევროპულ უნივერსიტეტებში წასვლა მოკლე ვადით და გამოცდილების მიღება და გაზიარება. მარიამ, ერასმუსის გარდა გვაქვს თუ არა კიდევ ახალი სიახლე გაცვლითი პროგრამების მიმართულებით სტუდენტებისთვის? კი ბატონო, ჩვენ გავაფორმეთ 7 ახალი მემორანდუმი ევროპულ სხვადასხვა არა მხოლოდ ევროპულ უნივერსიტეტებთან, რამაც მოგვცა შესაძლებლობა, რომ დაგვეწყო ორმხრივი გაცვლები სტუდენტური. წელს პირველად გამოვაცხადეთ კონკურსი ნეო სტუდენტებისთვის და მათ აქვთ შესაძლებლობა ერთი სემესტრის განმავლობაში ისწავლონ ნაპოლის ფედერიკო მეორე სახელობის უნივერსიტეტში და გუმილოვის სახელობის ევრაზიულ უნივერსიტეტში ასტანაში. როგორ შეუძლიათ ნეო სტუდენტებს მიიღონ მონაწილეობა გაცვლით პროგრამებში? კონკურსების შესახებ იდება ნეოს ოფიციალურ ვებგვერდზე. საერთაშორისო ურთიერთობების სამსახური მზად არის დაეხმაროს ნეოს ნებისმიერ სტუდენტს აპლიკაციის პროცესში, საბუთების შევსებაში და ნებისმიერ სხვა საკითხში. ასევე ჩვენი სამსახური საინფორმაციო შეხვედრებს ატარებს კონკურსის დაწყებამდე, იმისთვის, რომ ყველა სტუდენტი იყოს თანაბარ პირობებში და საჯარო იყოს ინფორმაცია თითოეული მათგანისთვის. დაინტერესების შემთხვევაში ჩვენი სამსახური ყოველთვის ღიაა მათთვის. დიდი მადლობა. მარიამ, მაინტერესებს, რა როლს თამაშობს Erasmus Plus და გაცვლითი პროგრამები სტუდენტის კარიერულ განვითარებაში? რა თქმა უნდა, მათ აქვთ შესაძლებლობა მიიღონ ხარისხიანი ევროპული განათლება, გაეცნონ იქაურ სწავლების მეთოდებს. გარდა ამისა, ეს პროგრამები ეხმარებათ სტუდენტებს მიიღონ პრაქტიკული უნარჩვევები, რომელიც გამოადგებათ როგორც კარიერულ ზრდაში, ასევე პირად ცხოვრებაში. ისინი ეცნობიან იქაურ კულტურას, ხალხს, იჩენენ ახალ მეგობრებს, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია უცხო ქვეყანაში ცხოვრების პერიოდში. თქვენ ძალიან მიხარია, რომ თქვენი ხელმძღვანელობით ნეους უკვე აქვს Erasmus Plus-ი და გაცვლითი პროგრამები. ჩვენც ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი პროექტი გვქონდეს და ნეო სტუდენტებმა ისარგებლონ ამ შესაძლებლობებით. ჩვენიერი. თუ კი რაიმე კითხვა პასუხგაუცემელი დარჩა შენთვის გაცვლითი პროგრამების შესახებ, დაგვიწერე კომენტარებში.